მე როგორც გავარკვიე, ეს არის სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილება აქციის მონაწილეებმა გადაწყვიტეს, რომ ჭავჭავაძის გამზირისკენ გამართონ სვლელობა. ისინი შეჩერდებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, თუმცა ვიცით, რომ სპეცრაზმი საერთოდ არ დაძრულა, მაგრამ როგორც ეს ადამიანები არავის იძულების მსხვერპლნი არ არიან, ასე რომ ვთქვათ, ქუჩაში სპონტანურად გამოდიან, ასეთივე გადაწყვეტილება, ასეთივე სპონტანური გადაწყვეტილება არის ეს, რომ გამაგრდნენ ჭავჭავაძის გამზირზე. აი, სხვათა შორის, გუშინ მელიქიშვილის ქუჩა გადავსებული იყო საპოლიციო ძალის მანქანებით, აქ სწორედ პოლიციის მაღალჩინოსნებიც იყვნენ და აღარ ჰქონდათ, აი, დარბევის დაწყების შემდეგ, ბოლო დარბევა როდესაც დაიწყო, აღარ ჰქონდათ შესაძლებლობა აქციის მონაწილეებს, რომ გზა მიმართულებით გაეგრძელებინათ. მე რჩება განცდა, რომ ახლა მათ თავი წინსწრებით დაიზღუეს, ვიდრე აი ეს გენერალური დარბევა დაიწყებოდა, მოკლედ, რომელიც გამთენისას ხდება ხოლმე, და სანამ საპოლიციო ძალები ჩადგებოდნენ მელიქიშვილის ქუჩაზე, იქამდე გადაწყვიტეს, რომ გადაენაცვლებინათ მათ ჭავჭავაძის გამზირის მიმართულებით. ჩვენ ახლა დაახლოებით ფილარმონიასთან ვიმყოფებით, უკვე აქ საკმაოდ ბევრი ადამიანია, შეიძლება ითქვას, რომ აი კადრშიც ალბათ აღიქვამს მაყურებელი, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამთენია, 6-ის ნახევარი სრულდება უკვე, ამის მიუხედავად აქ რჩება ასობით ადამიანი. ქუჩა ფაქტობრივად არის პარალიზებული, საავტომობილო მოძრაობა არის შეფერხებული, უშვებენ ავტომობილებს, თუმცა რაოდენობიდან გამომდინარე, მომიტინგეთა რაოდენობიდან გამომდინარე, მაინც არის ქუჩა ბუნებრივია გადავსებული. აი, არ ვიცი, თუ ექნება ცურვილი, რომ გავესაუბროთ მათ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. გითხარით, თუ შეიძლება, აი, მიემართებით ჭავჭავაძისკენ. ეს ალბათ სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილება. კი ბატონო, კი, ესე გითხრეს, რომ ჭავჭავაძისკენ უნდა დავზრუნვიყავით და მივდივართ ჩვენს, მივყვებით ხალხს. აპირებთ, რომ იქ ალბათ გადაათენოთ დარჩეთ შემდეგ, თუ აი თუ იცით როგორ იქნება გეგმა, თუ ესეც სპონტანურად ხდება ცნობილი. დიდი ალბათობით ესეც სპონტანურად ხდება, მაგრამ ფიქრობ, რომ ალბათ გავათენებთ ღამეს. ბატონო, და აი თქვენი პოზიცია მაინტერესებს, როგორც ერთი რიგითი ახალგაზრდა, რიგითი მოქალაქე ამ ქვეყნის, რატომ გახართ დღეს ქუჩაში? აი აგერ უკვე მე რამდენი ღამეა ვხედავთ, რომ ახალგაზრდები განსაკუთრებით აქტიურობთ. არ გვინდა რუსული რეჟიმი არანაირად და ფიქრობ, რომ არცერთ ახალგაზრდას, რომელიც ახლა აქ დგას, არ უნდა რუსული არაფერი საერთოდ და ამის გამო ვართ აქ და გავაგზავნებთ ბრძოლას, სანამ არ მოვიგებთ. მადლობა, ძალიან დიდი. მოკლედ, ასეთია ვითარება. ახლა ვიმყოფებით ფილარმონიასთან, მსვლელობა მიემართება ჭავჭავაძისკენ. ნახოთ, აი მე რაც ბოლო ინფორმაცია მოვისმინე, სპეცდანიშნულების რაზმი არ იყო დაძრული. აი ნახოთ შემდეგი განვითარება როგორი იქნება. ყოველი შემთხვევისთვის პრაქტიკა აჩვენებს, რომ სწორედ 6 საათიდან იწყებენ ხოლმე უკვე, კადრი ვაჩვენოთ თან ნიკოლოს ჯობს, 6 საათის შემდეგ უკვე იწყებენ ხოლმე დარბევას. აი ახლა მაგალითად ღერიან და დემონსტრანტები. აი რისი თქვა ქსურთა? მოტყნული მაგრა და რევასება ეგეთი რაღაცეები იმას. ანძრეულია შენ. კი ბატონო, მადლობა, მაგრამ კორექტულად. კორექტულად შეიძლება, მადლობა. მადლობა, მოკლედ ასეა, აი ხედავთ, რომ აი სხვა ნიუტები აქვთ აქ მოტანილი ადამიანებს, განსაკუთრებით საქართველოს და ევროკავშირის დროშები ჭარბობს, ასევე სხვა მუსიკალური შეძახილებით სიმღერების ფონზე მიდიან. ახლა ისინი ამხნევებენ ბუნებრივია ერთმანეთს, იმიტომ რომ აგერ უკვე შეიძლება გითხოთ, აი მე რამდენი ღამეა უკვე ქუჩაში ხართ? ახლა მიემართები ჭავჭავაძის. მე ღამეა და შენს მოვაკითხე, რა ვიცი, სახში როვერ უპოულობ? მადლობა, მადლობა. აი მოკლედ ერთი აქციის მონაწილე ამბობს, რომ მან შვილს მოაკითხა, რადგან მისი შვილი ყოველთვის აქციაზე დგას. საღამო დილო მშვიდობის. მიემართების ჭავჭავაძისკენ ხელში ევროკავშირის დროშა გიჭირავთ. რა არის თქვენი სათქმელი როგორც რიგითი ახალგაზრდა? რა ვიცი, მართლა ვთქვა, თავისუფლება გვინდა, რომ არ გვეშინოდეს არაფრის და ევროპაში შესვლა გვინდა, რაც მთავარია, რომ კარგი განათლება მივიღოთ, კარგი სოციალური პირობები გქონდეს და ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ცხოვრების სტილი და რითმი უკეთესობისკენ შეიცვალოს, ვიდრე დღეს გვაქვს. აი რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ რუსთაველიდან დაძრულიყავით ჭავჭავაძისკენ? გუშინ მაგათაც ნახეთ, რომ ეს გზა ჩახერგილი იყო საპოლიციო ძალების. სიმართლე გითხრათ, მაგაზე პასუხი უბრალოდ არ მაქვს. სპონტანურად იღებთ გადაწყვეტილებას? მიუყვებით ხალხს, რა თქმა უნდა, ხალხთან ერთად ვდგავართ და ჩვენი ხმა არის, რა, ხალხის ხმა არის უბრალოდ ეს. მადლობა. და აი რას ეტყოდით ქართულ ოცნებას, რომელსაც ამ ხმის არ ესმის? ქართულ ოცნებას იმას ვეტყოდი, რომ ჩვენი არჩეული მთავრობა თუ არის, ჯობია ჩვენ მოგვისმინონ და რაღაც საკითხში თუ ჩვენ ვართ არასწორები და სიტყვას დაუშვათ, ჩვენ ვცდებით,
გამოვიდნენ სახალხოდ, გვესაუბრონ, ჩვენ წინ დადგნენ, თვალებში შემოქვედან და აგვიხსნან, რომ ეს სიტუაცია ისი არის, რა თქვენ არასწორად ესე. რომ გითხრათ მაგალითად, რომ აი გადავიფიქრეთ, ისევ წავალთ ევროკავშირისკენ, დაუჯერებთ მათ. თავარია სიტყვების სროლა ყველას შეგვიძლია. თავარია საქმე გავაკეთოთ და ამით წავიდეთ წინ. ჯერ საქმე და ლაპარაკი უკვე შემდეგ იყოს. საქმე რო გაკეთდება, მერე ყველაფერი გამოჩნდება უკვე. მადლობა ძალიან დიდი, მოკლედ აი თვალში საცემია ის, რომ ამ დრომდე დილის 7-ის ნახევარია უკვე და საკმაოდ ბევრი ახალგაზრდა, აი ახალგაზრდები არიან ჭარბად, აი ახლაც ქალაქის ცენტრში ისინი მსვლელობით მიემართებიან ჭავჭავაძის გამზირზე, როგორც ჩვენი რესპონდენტებისგან მოისმინეთ, ეს არ იყო წინასწარ დაგეგმილი, არ უკავშირდება არც მობილიზებას, სპეცდანიშნულების რაზმის, რომლებიც განსაკუთრებული სისასტიკით გამორჩევიან სწორედ ამ დროს, როდესაც უკვე თენდება. უბრალოდ მათ გადაწყვიტეს, რომ მოკლედ ვიდრე თავისუფალი იყო გზა, ისინი წასულიყვნენ მელიქიშვილის გავლით ჭავჭავაძეზე. ჩვენც ბუნებრივია მიუყვებით ამ მსვლელობას და ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები.